დაათრობს მთვარე თოვლიან ალვებს, ივლისისფერი ყინვის თასებით, სითეთრე შვენის მაღალ მწვერვალებს, ვით სასლოს ფარჩა და ალმასები, მოკრიალებულ ჰაერში ოდეს, გულცივად ბრწყინავს ფარჩა ნათელი, ოჰ, ნეტავი არ შეირხეოდეს, გადაზნექილი სიზმრების წელი, კრთალი ვარდები დასცვივა ხელებს, ჩამოიშლება შუქის პირბადე და უცნობ ღამის შორ საკურთხეველს უნდა ვუხმობდე განთიადამდე. დგას გაყინულთა ოცნებად კრება, მთა თეთრი როგორც მაღალი რაში და უჩვევ ნათელს იალერსება ჩვეულ სიცივის მძინარებაში.